Hey, you see, like, who did this? This ორი ათას ხუთში სახლ მაგრიცო გამზარდა მიუმატეთ ზუგდიდის გამგეობას ყველა ნახა სახლი გამგეობაში ხო და რა რა და დაგბედან დაგეხმარებიდო მაგრამ ჯერჯერობით ა უკვე მერვე წელი მთავრდება და კაცისული არ ჩანს ჩვენი დამხმარე ჩვენი მიღებებით სოციალ დაუცველი და ბაზაში გვაქვს სახელმწიფო შემწეობა 7 სული ვართ დეკემბერში მიუმატეთ ტოლვითა და განსახლების სამინისტრო და მოვიდა ჩამოვიდა წერი ფულადი დახმარების იგი არ შეგვიძლია იყო განსახლების ჩვენი სანა ხალხის წალკაში ახმეტაში სამცხე ჯავახეთის რეგიონში იქე ჩამოვიდა იქე ახლა ახან ზუგდიდის მცხოვრები კაცები რა მინდა ეგეთ 1-5 წლის უკანაც შეიტანა არაფერი რეაგირება არ იყო შემდეგ 2012 წლის ისი წუნები რო იყო მაშინ სულ დაიბზარა და დაემატა აბდეკი და გამგეობაში განცხადება შევიტანეს ყურათები და დაუგეს გეოლოგებიც მოვიდნენ მაგრამ ახლა ერთი კვირის უკამიყავი გამგეობაში და საბუთები მოგცეს რომ თქვენი სახლი არ ექვემდებარებაო დახმარებას აი ამას რატომ მეთქვი რო უთხარი და ასახლებას უნდა ექვემდებარებოდესო და ეს სახლი ასახლებას არ ექვემდებარებაო და მეტი რა უნდა დაექვემდებაროს ასახლებას 2 წელიწად საჭი თქვა დაიშლება ხლა ეს უკანა მხარეა წინა მხარესაც გაჩვენებთ იქ ჩამოინგრა ასასვლელი კიბე მე ბავშვები ყავს ვიცრეწრობანები და თავზე რო არ დაეცემა იმდენ ჩვენ ჩვენი სახსრებით რაღაცა გავამაგრეთ იმასაც ნახავთ განახეთ რომ მე ჩემი სახსრებით მაგ გამაგრებული მაგრამ ესეც საიმედო არ არის და ველოდები თუ რამე იქნება დახმარება თუ არა და ოძილზაკი დაინგრევა და ან მე მოყვები ან შვილი მოყვება და ანუ ჯახი წერი ვინმეში ბოლო დასმა და გააკეთე ესე დაცკვლა საცხოვრებლად აქ არ მეცხოვრება ჩემი ოჯახი უნდა გადავიდეს სხვაგან სამცხე ჯავახეთში ვერ გადავალ იმიტომ რომ იქაური ცხოვრება და აქაური ცხოვრება სულ სხვა მირჩევნია აქ ვიყო სამე კუთხეში კუნძულში ვინმე მიგდავით აი ახალი ხელისუფლების მე თუ მიაკითხეთ გამგეობას ახალი ხელისუფლება რაც მომიდა ჯერ თვითონ აწყობილი არაფერი არ აქვს და არ მიმიკითხავს სემარდი გითხარ მე მიკითხავ